ქართულ ამერიკულმა უნივერსიტეტმა გაუმ დღეს გორში სხვადასხვა სკოლების მოსწავლეებთან შეხვედრა გამართა. ორგანიზატორებმა ღონისძიებაზე ქართულ ამერიკული უნივერსიტეტის უპირატესობაზე ისაუბრეს და მოსწავლეებს სხვადასხვა პროგრამები გააცნეს. გაუგანათლების საერთაშორისო სტანდარტების დამკვიდრებას, კონკურენტუნარიანი პროფესიონალებისა და წარმატებული პიროვნებების აღზრდას ისახავს მიზნად. მნიშვნელოვანი ღონისძიება არა მხოლოდ თბილისის სკოლებისთვის, არამედ რეგიონებისთვისაც. ჩვენი ამოცანაა მივიზიდოთ გონიერი ახალგაზრდები რეგიონებიდან, რადგან გვერდში დაუდგეთ იმ ახალგაზრდებს, რომლებიც კარგ უმაღლეს სასწავლებლებში გეგმავენ სწავლას. ჩვენ ამის მრავალწლიანი გამოცდილება გვაქვს. ჩვენი ამოცანა იყო, რომ გაგვეკეთებინა გვეკის რა უფრო სწორად გარკვეული მეგზურობა პროფესიული ორიენტაციის თვალსაზრისით, რომ ადამიანებმა, ახალგაზრდებმა სწორად მოახდინონ თავიანთი პროფესიული ორიენტაცია და დაადგნენ იმ გზას, რომლის მიხედვითაც ისინი იქნებიან ამ კონკურენტუნარიან სამყაროში წარმატებულები.